Turkeci, სამძებრო სამაშველო ოპერაციაში მუშაობას აგრძელებენ ქართველი მაშველებით. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის მეხანძრე მაშველებმა ნანგრევებში მოყოლილი რამდენიმე ადამიანი უკვე გადაარჩინეს. მათ შორის ნანგრევებში მოყოლილი ერთი მოქალაქე მაშველმა ძაღლმა აღმოაჩინა. ქართველი სამაშველო ჯგუფი ქალაქ ადიამანში სამაშველო ოპერაციას ორ სექტორზე ახორციელებს. შექმნილია სპეციალური ჯგუფი, რომლის მთავარი ამოცანაა ნანგრევებში მოყოლილი ცოცხალი მოქალაქების შესახებ შემოსულ ინფორმაციაზე სწრაფი რეაგირება მოახდინა. Ადგილზე მოქმედებს საველე შტაბიც, რომელიც ქალაქ ადიამანის ოპერატიული მართვის ცენტრთან არის მუდმივ კოორდინაციაში. თურქეთში დამანგრეველი მიწისძვრით გამოწვეული შედეგების სალიკვიდაციო და სამაშველო ღონისძიებებში ქართული სამაშველო ჯგუფი საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით იმყოფება. უკვე მეოთხე დღეა, რაც ქართული სამაშველო ჯგუფი თურქეთშია. ადგილზე მობილიზებულია 100 მეხანძრე მაშველი, ფუნქციონირებს საველე შტაბი და მეხანძრე მაშველები განაწილებულნი არიან ორ ლოკაციაზე. აგრეთვე ადგილზე ყავს სწრაფი რეაგირების მობილური ჯგუფი, რომელიც მყისიერად ახდენს რეაგირებას, როდესაც შემოდის შეტყობინება ნანგრევებში ცოცხლად გადარჩენილი ადამიანების შესახებ. ამ დროისათვის გადავარჩინეთ 3 ადამიანის სიცოცხლე. სამწუხაროდ ღონისძიების ფარგლებში ვიწევს ნანგრევებიდან დაღუპული მოქალაქეების გამოყვანა.